არ ვიცი, ამაზე მე ამ წუთას პასუხს ბატონო რატი თქვენი კომენტარი გვინდა მე რეტარიო. მოგესალმებით ყველას, გავაგრძელებ მეფრინველეობის თემას, რაც შეეხება სწორად აღნიშნა ბატონმა, რომ 95% ადგილობრივი კვერცხია ბაზარზე, თუმცა რაც შეეხება ქათამს, მხოლოდ 25%-ია ქართული. ეს ძირითადად არის შემოტანილი იგივე ბრაზილიამ გაიჟღერა და სხვა ქვეყნები, რომლებიც გაყენულ ქათამს ყიდიან საქართველოში და ზოგადად როგორ უნდა დავიცვათ ჩვენი პროდუქცია აქაც და ზოგადად დაცვას ორი ეფექტი აქვს, როგორც ვიცით. ერთი შეიძლება დავიცვათ და ამან გამოიწვიოს ჩვენი მეწარმეების, ასე ვთქვათ, კეთილდღეობა, თუმცა უნდა გვახსოვდეს მეორე მხარე, მომხმარებელი. თუ დავიცავით, შეიძლება ამან გამოიწვიოს ფასების ზრდა, ამიტომ რაღაც ოქროშუალედი უნდა იქნას ნაპოვნი. თუმცა ამის გარეშე ალბათ წარმოუდგენელია ბიზნესის განვითარება, ადგილობრივი ბიზნესი, იმიტომ რომ მასიურ წარმოებაზე, როდესაც არის საუბარი, იგივე ბრაზილიაში იქნება, ამერიკაში თუ თურქეთში, ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია კონკურენცია გაუწიოთ. მაშინ უნდა ვიყოთ ნიშე მარკეტებზე, ანუ ნიშე ბაზრებზე ორიენტირებული და ჩვენ პრემიუმ ბაზრებზე უნდა გავიდეთ, რასაც კიდევ და კიდევ დრო და მარკეტინგი და ბრენდინგი ჭირდება.